გამარჯობათ, დღეს მინდა გაგიზიაროთ ერთი საიდუმლო, რომელიც თქვენ კანზე ზრუნვის ყოველდღიურ რუტინას სრულიად შეცვლის. და ეს არის იალის ვარდის წყლის ტონიკი. ეს არ არის უბრალოდ კოსმეტიკური საშუალება. ეს არის უახლოესი ტექნოლოგიით მიღებული დამასკურის და ასკილის ვარდის ნამდვილი სუფთა დისტილატი. ალბათ კითხვა გაგიჩნდებათ, რატომ არის ეს ასეთი განსაკუთრებული? იმიტომ რომ ყველა ტიპის კანს უხდება. გაქვთ მშრალი ან გაღიზიანებული კანი, მომენტალურად აცხრობს. სიწითლეს და სიმშრალეს აქრობს. თუ გაქვთ კომბინირებული ან ცხიმიანი კანი, საოცრად ავიწროვებს ფორებს და აბალანსებს კანის ცხიმიანობას. ანუ ეს ერთი ბოთლი წყვეტს კანის რამოდენიმე პრობლემას ერთად. შეგიძლიათ გაწმენდილ კანზე წაისვათ დილით და საღამოთი ბამბის დისკით. და კიდევ ერთი პატარა ლაიფჰაკი. თუ დილით თვალები დაღლილი გაქვთ, დაიდეთ ეს ტონიკი ქუთუთუებზე და რამოდენიმე წამში დაღლილობა სრულიად გაქრება. შედეგს კი მიიღებთ. კანს წარმოუდგენლად ელასტიურს, ნაზს, ტონიზირებულს და რაც მთავარია, დიდხანს შეინარჩუნებთ ახალ გაზრდობას. მიანიჭეთ თქვენ კანს ნამდვილი იტალიური ფუფუნება და იგრძენი ვარდების საოცარი სურნელი ყოველ დღე.